გიორგი, საღამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობისა, მადლობა. გიორგი, საუბარი დავიწყოთ მოლდოვაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. დნესტრისპირეთის ფაქტი, რაც დაფიქსირდა, როგორია თქვენი შეფასება რეალურად რა მოხდა და რას ამბობს თქვა ორივე მხარე ამ შემთხვევაში, რას ქონდა ადგილი? მოცემულ მომენტში ცოტათი რთულია გავაკეთო ზუსტი შეფასება იმასთან დაკავშირებით, რაც ეხლა ხდება დნესტრისპირეთში. გამომდინარე იქიდან, რომ შესაძლებელია საქმე ქონდეს ერთი მხრივ ცდილობასთან, რომ რუსეთის ფედერაცია უკვე იქ დისლოცირებული მე-14 სამხედრო ბაზაზე განლაგებული ნაწილები ჩართონ უშუალოდ სამხედრო ოპერაციაში და განხორციელონ ამით უკრაინის სამხრეთ-დასავლეთ მიმართულებაზე თავდასხმა, თუმცა შესაძლებელია ეს იყოს უშუალოდ პროვოკაციული მოქმედებები თვითონ დნესტრისპირეთის ხელისუფლებიდან, რომელიც შესაძლებელია ეძებდეს, ასე ვთქვათ, დამატებით შანსებს იმისთვის, რომ მოხდეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან მისი დამოუკიდებლობის აღიარება. ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ერთი, ასევე მეორე სცენარი, მოლდოვის სახელმწიფოებრიობას პირდაპირ ემუქრება და მეორე მხრივ ასევე ქმნის დამატებით დაძაბულობის კერას თვითონ ევროპის რეგიონში. საინტერესო ასევე ამ საკითხთან დაკავშირებით სანდუს პოზიციაც გავრცელდა. მიმდინარე საფრთხემდე დაკავშირებით მნიშვნელოვანია საუბარი დავიწყოთ ჯარის გაძლიერებაზე, ეს საკითხი თქვა მის მოდერნიზებაზე და ეს არის ფაქტობრივად ინიციატივა, რომელიც მომავალში იქნება, მომავალში იქნება გაკეთებული. ასევე გავრცელდა განცხადება, სადაც ის ქვეყნის მეზობელ რუმინეთთან გაერთიანების შესაძლებლობაზეც საუბრობდა და ასევე მან ახსენა გავრცელებული განცხადების მიხედვით, რომ თუ ხალხი იქნება ამაზე თანახმა, ამ შემთხვევაში განიხილება ეს საკითხი. რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, რამდენად რეალისტურია და ამ გაძლიერებული საფრთხეების ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოლდოვას ქონდეს თავდაცვის უნარიანობა მაღალი და ამ ვითარებიდან გამომდინარე რა განაპირობებს მის უსაფრთხოებას, სახელმწიფოებრივ უსაფრთხოებას? პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აღვნიშნოთ, რომ მოლდოვა დღემდე ოფიციალურად რჩება სახელმწიფოდ, რომელსაც გამოცხადებული აქვს საგარეო პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ის, რაც დღეს ხდება მოლდოვაში, პირდაპირ აჩვენებს, რომ პოსტსაბჭოთა რეგიონში ზოგადად ნეიტრალიტეტის და მიმხრობლობის პოლიტიკა, როგორც ასეთი, არ მუშაობს და დღეს აი ეს კლასიკური მაგალითი იმისა, თუ რამდენად ეგზისტენციური საფრთხების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ეგრეთ წოდებულად ნეიტრალური სახელმწიფო მაშინაც კი, როდესაც უკვე რუსეთის ფედერაციაში შეიცვლება მოლდოვასთან დაკავშირებული პოლიტიკური დღესასწრები, შეიცვლება გეგმები და ჩვენ რასაც ხედავს დღეს ამ შემთხვევაში, ეს არის პირდაპირი შედეგი იმისა, თუ რას მოუტანა მოლდოვას ამ მრავალწლიანი ნეიტრალიტეტის და ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკამ. ხომ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მოლდოვა ცდილობდა მაქსიმალურად ყოფილიყო დისტანცირებული სამხედრო ალიანსებისგან, ბლოკებისგან და მეორე, რაც შეეხება რუმინეთისთან გაერთიანებას, ეს არის საკითხი, რომელიც არ არის ახალი მოლდოვისთვის და თუ გავიხსენებთ თვითონ დნესტრისპირეთის კონფლიქტი გარკვეულწილად უკავშირდებოდა სწორედ იმასაც, რომ რუმინეთთან გაერთიანების ალბათობა იყო საკმაოდ მაღალი მოლდოვისთვის. ყოველ შემთხვევაში ასე დაინახეს ეს დნესტრისპირეთის ტერიტორიაზე მცხოვრებმა რუსულენოვანმა მოქალაქეებმა, ასე დაინახეს და წაიკითხეს ეს მოსკოვში და რატომღაც გაანალიზეს ისე, რომ 90-იანებში თითქოს მოლდოვის ნაციონალური პროექტი იყო დაკავშირებული რუმინეთთან ჭიდრო ინტეგრაციაზე. შესაბამისად, რაც უფრო გააქტიურდება ამ თემაზე საუბარი მოლდოვაში, ჩვენ უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტ პროვოკაციებს დნესტრისპირეთის ტერიტორიაზე, უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტ დაძაბულობას, გამომდინარე იქიდან, რომ მოსკოვისთვის ეს იქნება ცალსახად მიუღებელი ნაბიჯი, რადგანაც ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთის ფედერაციისთვის არის მნიშვნელოვანი კონკრეტული ტერიტორია, ხომ, და შესაბამისად მოლდოვის ტერიტორია თუ აღმოჩნდება რუმინეთის ნაწილი, ნიშნავს, რომ მოლდოვის ტერიტორია აღმოჩნდება ასევე ნატოს და ევროკავშირის ნაწილი და შესაბამისად არა მოლდოვის უშუალო წევრობით ნატოში, მაგრამ მოლდოვის გაერთიანებით რუმინეთში პრაქტიკულად ნატო დამატებით გაფართოვდება აღმოსავლეთით, რაც თავისთავად ცხადია რუსეთის მხრიდან არის აღქმული როგორც ერთგვარი ეგზისტენციური საფრთხე და რა თქმა უნდა მოსკოვი შეეცდება ამას ხელი შეუშალოს ყველა მისგან არსებული ძალითა და საშუალებით. თუმცა გიორგი, აი აქ მნიშვნელოვანი საკითხია, შეიძლება რაღაც ტიპის პარალელებზეც ვისაუბროთ. ჩვენ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ მოლდოვა ცდილობს ყველანაირად, რომ მხარდამჭერ სახელმწიფოდ მოგვევლინოს უკრაინის, თქვათ, იქ საუბარი იყო დევნილების მიღებაზეც, თუმცა ასევე საუბარი იყო, თქვათ, ძიმე ეკონომიკურ ფონზე, რომლის წინაშე მოლდოვა დგას. საინტერესოა, თქვათ, მისმა ამ დამოკიდებულებებმა რაღაც კუთხით ხო არ გააღიზიანა რუსეთი და თქვათ, თვითონ დნესტრისპირეთის ტერიტორიაც რო განვიხილოთ, ის ფაქტობრივად ესაზღვრება ოდესის ოლქს და თუ ამ შემთხვევაში რუსეთი მოახერხებს რაღაც კუთხით ოდესაში, თქვათ, საკუთარი ძალების მობილიზებას, ეს შეუქმნის თუ არა პირდაპირ საფრთხეს მოლდოვას? აი ამ, თქვათ, რამდენიმე პარამეტრის გათვალისწინებით, რა რეალობაა მოლდოვა რუსეთის ურთიერთობებს შორის?
ორი პირველი შევთანხმდით იმაზე, რომ სახელმწიფოები ასე არ ღიზიანდებიან, არ მშვიდდებიან, ანუ ეს რუსეთის გაღიზიანების პოლიტიკა და მერე უკვე აქედან გამომდინარე რუსეთთან დაყვავების პოლიტიკა არის იმთავითი მსარი შეხედულება, ხო? მოსკოვს გააჩნია თავისი კონკრეტული პოლიტიკური დღესასრიგი, რომელსაც ის მიყვება და შესაბამისად ამ შემთხვევაში არის ცალკეული ნაბიჯები, რომელიც არის რუსეთისთვის მისაღები, ცალკეული ნაბიჯები, რომელიც არის მიუღებელი. მოსკოვში ძალიან კარგად ესმის, რომ ეხა მოლდოვამ რაც არ უნდა ისაუბროს და რა ტიპის განცხადებებიც არ უნდა აკეთოს, მოლდოვა არ იქნება იმ სახელმწიფოთა რიგში, რომელიც შეძლებს უკრაინას აღმოუჩინოს კრედიტი სამხედრო დახმარება. შესაბამისად ამ ნაწილში ვიტყოდი, რომ ნაკლებად სავარაუდოა მოსკოვის რაღაც რეაქცია განპირობებული იყოს მოლდოვის დეკლარირებული პოზიციით. მით უმეტეს გასათვალისწინებელია ისიც, რომ მოლდოვა ასე ღიად და ოფიციალურად არ შეუერთდა სანქციებს რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. მეორე მხრივ კი თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ დიახ, დნესტრისპირეთი უშუალოდ ესაზღვრება ოდესის ოლქს და რუსეთის დეკლარირებულ მიზანს წარმოადგენს ამ შემთხვევაში უკრაინის სამხრეთ და დასავლეთ რეგიონების ოკუპაცია, ხოლო ოდესა ამ შემთხვევაში შავი ზღვის ყველაზე დიდი პორტი რუსეთის მხრიდან დიდი ხანია უკვე განიხილება როგორც სასურველი სამიზნე. ცალკე თემა არის ის, თუ რამდენად შეძლებს მე-14 არმია ამ შემთხვევაში და მე-14 ბაზაზე დისლოცირებული ნაწილები ამ შემთხვევაში კონკრეტული რაიმე გარღვევის განხორციელებას მოლდოვის მიმართულებით, თუმცა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ის რაც დღეს ხდება საბოლოო ჯამში მოლდოვაში წარმოადგენს ერთგვარ, ასე ვთქვათ, ნიადაგის შემზადებას უკვე იმისათვის, რომ მოლდოვაში დისლოცირებული ნაწილები რუსეთმა ასევე გამოიყენოს უკრაინის წინააღმდეგ და იმავდროულად შექმნას რაღაცა იმგვარი ფონი და განცდა, რომ მან შემდგომში თუ კი ექნება წარმატება უკრაინაში, გააგრძელოს ასე ვთქვათ დაწოლა უკვე უშუალოდ მოლდოვაზე და ამგვარად საფრთხე შეუქმნას ან მოლდოვის სახელმწიფოებრიობას, ან მოახდინოს დნესტრისპირეთის იგივე ტიპის ოკუპაცია, რაც გააკეთა თავის დროზე აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. შესაბამისად დიახ, გიორგი, ჩვენ გვაქვს ეს მწარე გამოცდილება, შეიძლება ასე ითქვას, და თქვენ საუბარში ასევე ახსენეთ, რა უნდა გააკეთოს მოლდოვამ და რას აკეთებდა ამ პერიოდში იმის ფონზე, რომ რუსეთის გავლენები რაღაც კუთხით ძლიერდებოდა, იყო ეს სეპარატისტული კუთხე. საინტერესო, ამის ფონზე საქართველო რა გამოწვევების წინაშე დგას, ხო? ანუ რუსეთის პოლიტიკა არ არის, რომ თუ ვთქვათ, განცხადებებზე ან რაღაც კეთილებებზე დამოკიდებული არის კონკრეტული დღესასრიგი კრემლის, რომელსაც ის მიყვება. ამის ფონზე რამდენად მნიშვნელოვანი თუნდაც ევროკავშირის და ვთქვათ ამ შემთხვევაში ნატოს მხარდაჭერის გასა საქართველოსთან მიმართებაში და ამ რეგიონში, ამ რთულ რეგიონში, რა რეგიონშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, რა მომავალი ელოდება საქართველოს თუ იმ შემთხვევაში არ მიიღებს თუნდაც ნატოსგან, ევროკავშირისგან მკვეთ მხარდაჭერას, რომელიც თქვა სხვადასხვა რესურსის მოწოდებით თუ თქვა პოლიტიკის დონეზე იქნება გარანტირებული. დიახ, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოსთვის ვითარება ყოველდღიურად იცვლება. ანუ მე ვერ ვთქვი, რომ უარესდება ყოველდღიურად, მაგრამ არის ცვალებადი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ამ ცვლილებებს დროულად აღვუწყოთ ფეხი. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ იგივე ყარაბახის მეორე ომიდან მოყოლებული და ახლა უკვე რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის ფონზე სამხრეთ კავკასიის რეგიონში და ასევე შავი ზღვის აუზში მთლიანად იცვლება ძალთა ბალანსი. ჩვენ ვხედავთ ამას და ვაკვირდებით გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთის პოზიციები იგივე აღარ არის დღეს შავ ზღვაზე, რაც იყო იგივე ომის დაწყებამდე და ის არის მკვეთრად დასუსტებული, რაც თავისთავად ცხადია აჩენს საქართველოსთვის ერთგვარ შესაძლებლობების ფანჯარას, რომ დღეს მან შეძლოს და დაიწყოს მობილიზება საერთაშორისო მხარდაჭერისა, რომელიც ჭირდება ძალიან. გამომდინარე იქიდან, რომ რუსული პოლიტიკური დღესასრიგი საქართველოსთან მიმართებაში არსად არ მიდის. უბრალოდ დღეს რუსეთს არ ძალია ჩვენთვის, ეს უნდა გვესმოდეს. შესაბამისად გამომდინარე იქიდან, როგორ დამთავრდება რუსეთისა და უკრაინის დაპირისპირება, დადგება და უკვე შესაძლებელი იქნება შეფასდეს საქართველოს წინაშე არსებული საფრთხების, თუმცა ეს რისკები თავისთავად ხარდია არსებობს რისკები იმისა, რომ ღია ომზე და სამხედრო აგრესიაზე ავსაუბრობ, მაგრამ მოსკოვი შეეცდება ყველანაირად, რომ მოახდინოს საქართველოს იზოლაცია ამ შემთხვევაში და იგივე უკრაინასთან თავისი კონფლიქტი გამოიყენოს თუნდაც იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში ქართული და დასავლეთის კომუნიკაცია იქნას მნიშვნელოვნად შესუსტებული. ხომ ამას ემსახურება თუნდაც ის ნაბიჯები, რასაც რუსეთის ფედერაცია დგას დღეს საერთაშორისო არენაზე და ცალკეულ შემთხვევებში შეიძლება ვისაუბროთ, რომ თუნდაც იგივე ის გაუგებარი კომუნიკაცია, რომელიც ჩამოყალიბდა ომის დაწყებიდან მოყოლებული საქართველოსა და უკრაინის ხელისუფლებას შორის, რეალურად ემსახურება სწორედ იმას, რომ საქართველო გამოჩნდეს როგორც არასაიმედო პარტნიორი საერთაშორისო არენაზე და საქართველო გამოჩნდეს როგორც არასაიმედო პარტნიორი პირველ რიგში დასავლეთისთვის, რომელსაც არ შეიძლება ინდობოდენ მოკავშირეები. ჩვენი დიპლომატიის მთავარი გამოწვევაა სწორედ ის, რომ ჩვენი დღეს არ ეშინიათ მტრებს და ჩვენ არ გვენდობიან მოკავშირეები. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შევძლოთ და ამ ეტაპზე ვაჩვენოთ დასავლეთს იმ ძალას, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და
თავის დავაცხადია, როგორც რუსეთის ერთგვარი დამაბალანსებელი ფაქტორი რეგიონში, რომ დიახ, ჩვენ ვართ სანდო პარტნიორები და დიახ, უსაფრთხოების ახალ სისტემის ახალ განანაწილებაში კავკასიის რეგიონში ჩვენ შეგვიძლია ვითამაშოთ ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი როლი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პრაქტიკულად ვგავთ ისტორიული შანსი იმისა, რომ ჩვენ გამოვშდეთ დასავლელი პარტნიორების თვალში არა როგორც უბრალოდ ასე ვთქვათ უსაფრთხოების მომხმარებელი სახელმწიფო, არამედ სახელმწიფო, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოებისთვის. აი აქ კი საჭიროა ჩვენი დიპლომატიის გააქტიურება ერთი მხრივ ამ მიმართულებით, თუმცა პარალელურ რეჟიმში მნიშვნელოვანია რეგიონულ აქტორებთან მუშაობა. ხომ ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ჩვენი თურქეთთან, ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია სომხეთთან და აზერბაიჯანთან, მაგრამ ჩვენ ვართ მოქცეული იმ პირობებში, როცა ჩვენ ქვეყანას არ აქვს კაფიოდ გამოხატული სამეზობლო პოლიტიკა, დავიწყოთ პირველი ამით და მეორე ჩვენ ქვეყანას აკლია თანმიმდევრულობა დასავლეთთან და უკრაინასთან კომუნიკაციაში.